ძალიან მაგარი ნაკვეთი უნდა გადავიღო. ეხლა ვარ ეწუთიანეთში, ეს არის სოფელი თრანი. ასფალტიანი გზიდან აი ესეთი გრუნტიანი გზა ამოდის აქამდე, იქნება 300 მეტრი ასფალტიანი გზიდან. და აი ეს ნაკვეთი იყიდება. იქიდანაც შემოვდის გზა, 2500 კვადრატულია, აი იდეალური ფორმა აქვს, თითქმის კვადრატია, აი ნახეთ როგორი ხედებია და როგორი ტყე აკრავს გარშემო, საბადურის ტყე. აი ნახეთ. გლდანიდან აქამდე არის 33 კილომეტრი. აი ნახეთ როგორი ხედებია გარშემო სულ. ხედავთ, აი ექვე არის მოსახლეობა ჩვეულებრივად, ანუ სოფელს აქვს თავისი წყალი და განცხადებას რაც წერდა შემოიყვანთ ჩვეულებრივად. დენზე ხო ლაპარაკი ზედმეტია და აი ეხლა შემოდის გაზი აქ, აი წინაც მოსახლეა, ხედავთ. აქ უმეტესობა ნაკვეთები ამოყიდულია, იქაც ხედავთ, აი ბუდკა როა ჩადგმული, ეს ნაკვეთები ჩაყოლებაზე ეს და ამის ქვევითაც სულ დაყიდულია და აქ იწყება განაშენიანება. და ეხლა ეს, ანუ ეჩქარებათ ამის გაყიდვა, 12 დოლარია კვადრატულის ფასი, ეს ეხლავე თუ გაიყიდება თუ არა, ანუ შემოდგომიდან რაღაც უნდა ამას 15-ზე ნაკლებად არავინ აღარ გაყიდეს, იმიტომ რომ საკარმიდამო ნაკვეთები, სადაც აშენების უფლებები გაიცემა, ძალიან გათვლიდა, ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ ერთ წელში ძალიან პრობლემები და შეზღუდვები არის მშენებლობაზე და ეს ტერიტორიები ბევრი აღარ დარჩა, სადაც უპრობლემოდ შეიძლება რომ ააშენოთ რა. ანუ ეს ტერიტორია არის სამშენებლო ზონაში, აქ ჩვეულებრივად მარტივად ააშენებთ, კომუნიკაციებიც ჩვეულებრივად არის და ნუ ძალიან მაგარი, კარგი ადგილია რა და ჰაერი რაღაც ზღაპრული და რაც მთავარია, ძალიან ახლოა თბილისთან ეწუთიანეთი. ნახეთ აი აქედან ეხლა ტყემდე, აი ფეხით რო გახვიდე, იქნება რამდენი, ნუ 400-500 მეტრი რო ტყეში შეხვიდე რა. ეს არის საბადურის ტყე. ძალიან მაგარი ადგილია.